ხელისუფლების მცდელობა ოპოზიციის ვერსიები და ხელისუფლების პასუხი ვისაწყობს დესტაბილიზაცია ქვეყანაში რა იყო საპროტესტო აქციის რეალური მიზეზი რატომ ფიქრობს ხელისუფლება რომ ბათუმის მოვლენებში ნაციონალური მოძრაობის ინტერესი იკვეთება ვიხედავს ამარეულობაში არა კონკრეტული პოლიტიკური პარტიის არამედ სუსის ხელს იყო თუ არა დროული და ადეკვატური სამართალდამცავების რეაგირება რა შეფასებებს აკეთებენ პოლიტიკოსები და არასამთავრობო ორგანიზაციები დღეს გადაცემაში ბარიერი მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ბარიერი მე მისი წამყვანი მაია მამულაშვილი ვარ გადამწვარი და განადგურებული ბათუმი ხელისუფლების და ოპოზიციის ურთიერთგანსხვავებული და ურთიერთგამომრიცხავი ვერსიები სუსის კვალი თუ ნაციონალური მოძრაობის ინტერესები რატომ აცხადებენ ხელისუფლების წარმომადგენლები რომ ამ ყველაფერში და ამარეულობაში ნაციონალური მოძრაობის ინტერესი და კვალი იკვეთება იმ დროს როდესაც ოპოზიციის ნაწილი ღიად ამბობს რომ აქციის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე და როგორც თავად ამბობს აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი მერაბ გოგობერიძე სუსის დავალებების შემსრულებელია რა სად არის სიმართლე და მოხდა რეალურად ბათუმში რატომ ფიქრობენ ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები რომ სამართალდამცავი ორგანოების მოქმედება იყო დაგვიანებული და არაადეკვატური ამ თემებზე ვსაუბრობ ჩვენ მთელი გადაცემის განმავლობაში და სანამ სტუდიაში დისკუსიას გავხსნით სტუმრებთან ერთად მანამდე გადაცემას ვხსნით ჩართვით რესპუბლიკური პარტიიდან დავით ბერძენიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში მოგესალმობით ბატონ დავით მადლობა პირველ რიგში იმისთვის რომ მონაწილეობთ გადაცემაში რასაკურველია თავდაპირველად თქვენი შეფასება უნდა მოვისმინო როდესაც აი ამ 11-12 მარტის მოვლენები ანალიზეთ ნახეთ ხელისუფლების რეაქცია ოპოზიციის განცხადებები და ასე შემდეგ რა შთაბეჭდილება დაგჩათ რა მოხდა რეალურად ანუ საუბარი იყო თავდაპირველად პატრულის მიერ გამოწერილ ჯარიმაზე შემდეგ იყო საუბარი იმაზე რომ სადღაც უფრაზე მოვისმინეთ როგორც გოგობერიძე ამბობდა მოვისმინე რომ პოლიციის უფროსმა აჭარელ ხალხს უწოდა თათრები და ასე შემდეგ მოკლედ რა შთაბეჭდილება დაგჩათ თქვენ რა არის რეალურად რა მოხდა ბათუმში მოგესალმებით მე ვასალმებ მაყურებელს თქვენ დასვით კითხვა სუსი თუ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ჩემი პასუხი არის დაბეჯიტებითი პასუხი არის სუსიც და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებიც ასე რომ ეს ერთი მეორეს კი არ გამორიცხავს ერთი ერთს მოყვა მეორე რა თქმა უნდა მთავარი პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას ჩვენ პირველები ვიყავით რესპუბლიკელები რომლებმაც რეალური სურათი დავინახეთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაზე დიდი გამოცდილება გვაქვს აჭარაში 80-იანი წლების ბოლოდან მოყოლებული, კომუნისტური პარტიის ბოლო წლების მართველობიდან მოყოლებული, მთელი ასანაბაშიძის რეგიონული ავტორიტარული მართველობის დროს, თავარი ოპონენტები კომუნისტური და პოსტკომუნისტური ხელისუფლების ვიყავით სწორედ რესპუბლიკელები. როგორც კომპარტია, ისე ასანაბაშიძე ხშირად იყენებდა ამ ტერმინს თათრებს გვეძახიან თბილისისგან ქმნიდა მტრის ხაც იყო ესე ტერმინიც მკვიდრი რაც არნიშნავდა აჭარაში დაბადებულ გაზრდილს მეორე მესამე მეოთხე მეხუთე თაობაში იქაურს ამიტომ აი ეს რუსული საბჭოთა პოსტსაბჭოთა ნარატივი ასანაბაშიძე კი რუსების წარმომადგენელი იყო საქართველოს ამ რეგიონში და რუსი ჯართან ქონდა მას განსაკუთრებული ურთიერთობა ამიტომაც არის ახლა ის პენსიაზე მრავალი წლის განმავლობაში 2004 წლის მე სწორედ მოსკოვში თავის პატრონებთან ასე რომ ეს ჩვენ დავძლიეთ 2004 წელს ამიტომ მივხვდით ჩვენ რომ ასეთი სპონტანური აქციები თავისით ვერ იქნებოდა როგორც კი გაჟღერდა ტერმინი რომ თათრებს გვეძახიან და ეს ბრალდება გაჟღერდა საპატრულო პოლიციის ახალი უფროსის მიმართ რომელიც თბილისიდან არის მივლინებული და არ არის არც მკვიდრი და არც სხვა პარამეტრებით ესე ადგილობრივი წარმომავლობის ამიტომ რა თქმა უნდა დავწმუნდით მაშინვე და პირველი ჩართვა ხათუნა სამნიძის რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარის რუსთავი ორის ეთერში სწორედ ამით იყო განპირობებული რომ ჩვენ ვიცით რესპუბლიკელებმა ასანაბაშიის ტერმინოლოგია საბჭოთა პოსტსაბჭოთა ტერმინოლოგია და თათრებს გვეძახიან ეს არის სუსთან დაკავშირებული ადამიანების მიერ გაჟღერებული ვინ არის ეს ადამიანები მერაბ გოგობერიძე რომელიც დავასახელეთ ჩვენ და ჩვენ გავაგებიათ ქვეყანას რომ ასეთ კაცი არსებობს ეს არის ცნობილი პროვოკატორი ბათუმში რომელმაც 2013-14 წლებში რესპუბლიკელ საკრებულოს თავმჯდომარეს ბათუმში ირაკლი ჩავლეიშვილს მუშაობის საშუალება უნდოდა რომ არ მიეცა და რაღაც აქციებს უწყობდა სუსის მიერ იყო ხელშეწყობილი იმიტომ ღარიბაშვილის მთავრობას არ ეპიტნავებოდა რესპუბლიკელი თავმჯდომარე საკრებულოსი და ეს არც არავისთვის დასამალი არ ყოფილა გოგობერიძემ შემდეგ ჩართულობის ცენტრში ბათუმში მაშინ ფრაქციის თავმჯდომარეს ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარეს
არის პეტრე ზამბახიძე, რომელიც ახლაც მგონი დეპუტატია, თავში ჩაარტყა რაღაცა კვერცხი, არ დაჟილა. ასეთი ქმედებებისთვის სუსის მიერ, სუსის რომელიღაც ერთი ჯგუფის მიერ კონტროლირებადი ყოყობერძე არ დაჟილა მეტის, ის დაკითხულიც კი არ არის და დღეს პრაქტიკულად შსს სახელით აკეთებს განცხადებებს. მეორე ფაქტი, რომელიც მე გუშინ გავაჟღერე სხვა ტელევიზიის რუსთავი ორის ეთერში, რომ ერთი კარგად მოიკითხეთ ჟურნალისტებმა, თქო სუსის ვინმე თანამშრომელი, რომელიც ასან აბაშიძის დროიდან მოყოლებული სუსშია, ხომ არ ყოფილა დაკავებული, დაჯარიმებული საპატრულო პოლიციის მიერ ბოლო ხანებში, რაც ახალი მართველი გაიგზავნა იქ თბილისიდან. და ნუ ჟურნალისტებმა მიაკვლიეს, არ იყო რთული და აღმოჩნდა ყიფიანი, რომელიც ბათუმელმა რესპუბლიკელებმა, სუსის თანამშრომელი მოკმედი, რომელიც ბათუმელმა რესპუბლიკელებმა მოიცნეს, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი დამრბევი ასან აბაშიძის დროს იმ ოპოზიციური მიტინგების და მეწილად რესპუბლიკელები ვიხავით იმ მიტინგების ეპიცენტრში. ასე რომ ხელისუფლების ერთი ნაწილი, ადგილობრივი სუსელები, სპეცსამსახურების წარმომადგენლები, რომლებიც იყვნენ ძალიან თბილად მოკალათებული და წლების განმავლობაში საპატრულო პოლიცია ბათუმში პრაქტიკულად არ მუშაობდა და უპირისპირდა თბილისიდან გაგზავნილ ახალ უფროს, რომელსაც მე არც კი ვიცნობ და მისი არც დაცვის რამე განსაკუთრებული მოთხოვნილება მაქვს და არც კრიტიკის, მაგრამ კაფიო არის, რომ მას აშკარად აბრალებდნენ, რომ აი თათრებს გვეძახეს. ვერავინ ვერ დაადასტურა, იგივე ხოღობერძემ თქვა, რომ მე გადმოცემით ვიცი, რომ ასე ამბობს. ასე რომ სულიად კაფიო იყო, რომ ეს ხო დაბრალება, ეს ხო ასან აბაშიძის მეთოდები. რა მიზანს ემსახურება ბატონ დავით ეს ყველაფერი? კი, გემსახურებოდა ადგილობრივი წარმომადგენლები, ძალოვანი სტრუქტურების, სუსში მომუშავე ადამიანები, შესაძლოა სხვა ძალოვან სტრუქტურებშიც, ძალიან შეიბოჭნენ, ჩამოლაბორანტდნენ, გათავისუფლდნენ სამსახურებიდან მას შემდეგ, რაც ახალი უფროსი მივიდა და კანონმა დაიწყო კანონობა ბათუმში. სხვა რამეა, რომ არ იყო სათანადო ინფორმირებული ბათუმში მოსახლეობა, რომ თუ აქამდე სადაც უნდოდათ იქახენებდნენ მანქანას და კანონს არიცავდნენ, აეხლა კანონი იკანონებდა. კი ბატონო, რომ ახსენეთ ბატონ დავით დასაწყისში, ანუ მერაბ ღოღობერიძეს რაც შეეხება უკაცრავად დავასრულებ შეკითხვას, ანუ ძალიან ბევრი ღია საუბრობს, რომ აი თქვენც ახსენეთ ახლა, რომ ეს სუსის დავალებების შემსრულებელია, ყველა მიცის, რომ ის ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ მონაწილეობდა სხვადასხვა გამოსვლებში წლების წინ, ანუ იყო დავშოთ ქართული ოცნების მხარდამჭერ, ყოველ შემთხვევაში ირაკლი ღარიბაშვილის მხარდამჭერი, ასე ამბობენ მასთან დახლობული პირები ღიად, ანუ ამ ყველაფრის ფონზე ნაციონალური მოძრაობის კვალი სად იკვეთება? ხო, მიყვეთ სწორად 9 მარტს ირაკლი ესა მერაბ გოგობერძე, რომელსაც არავითარი გავლენა ბუნებრივია ბათუმში არ აქვს და ახლა ის არ არის ახლა რაიმე სერიოზული ფიგურა, ის თავის დაანონსებულ აქციებზე ხუთექსკაძემეც კიბერკრებს, მაგრამ 9 მარტს სწორედ მის Facebook გვერდზე, მის პოსტში გაჩნდა ორივე მიმართულებით ეს სიახლე, რომ უნდა გადავაყენოთ პატრულის ახალი უფროსი და რომ თათრებს გვეძახიან. მან დაანონსა ეს. იმ 9 მარტს აქცია დააპირა 4-5 კაცი იყო, მაგრამ მერე ბუნებრივია მისი მეშვეობით და სხვა სუსელების მეშვეობით, სხვა აგენტურის მეშვეობით ასობით ადამიანი დაარწმუნეს, როდესაც ინციდენტი მოხდა პატრულის თანამშრომელსა და მამაშვილს შორის, დაარწმუნეს ეს ხალხი, რომ არიქა აჭარლებს გვეძახიან თათრებს, ანუ ძველი რუსული ასან აბაშიძის დროინდელი ნარატივი. ასე დაიწყო, დაგეშეს ეს ხალხი ერთის მხრივ. მეორე მხრივ, ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივმა წარმომადგენლებმა, და ისინი იყვნენ აქციაზე, საჭიროდ მიიჩნიეს, ძალიან დიდი შეცდომა მოუვიდათ, ეს პირველი არ არის, რომ აი ამ აგორებულ ტალღას სათავეში მოქცეოდნენ და მათი ტექსტები ჩანდა, მათი წევრი იყო თავისუფალი ზონის წარმომადგენელი, რომელიც უკანა რიცხვი დღეს გამოაცხადეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა, რომ ის ნაციონალური მოძრაობის პარტიიდან გარიცხულია. ულტიმატუმს უყენებდა ის კაცი,
საპატრულო პოლიციას სწორედ დემონსტრანტების სახელით. ასე რომ, სუსის მიერ ინსპირირებული აქცია ლოკალური ამოცანით, რომ პირველი პოლიციელი აჭარაში არ ყოფილიყო თბილისიდან გაგზავნილი, გადაიბარა მერე, ასე დააპირა ნაციონალურმა მოძრაობამ. ამასობაში ხელისუფლებამ დაინახა, რომ ვეღარ მართა პროცესი. რამდენიმე საათის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის მიერ მისი დაშვებული შეცდომის მიერ პასუხისმგებლობა აღებული. ამ დროს გამოდის დაახლოებით 4 საათზე ლევან ვარშალომიძე, მიხეილ სააკაშვილის დავალებების უპირობო შემსრულებელი. თბილისში რურუა პარლამენტის წინ აწყობს აქციას, სოლიდარობას უცხადებს, მომიტინგეებს. ეს იყო კატასტროფული ხასიათის შეცდომა ნაციონალური მოძრაობის, არ მიკვირს. იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი ადეკვატური არ არის. ამიტომ მან როგორც ჩანს გასცა ბრძანება, რომ არიქა ბათუმში რაკი არის რაღაც არეულობა, ეს არეულობა გამოვიყენოთ საჩვენოდ. ამიტომ ნაციონალური მოძრაობის აეს ქმედებები ვარშალობიძის მიერ მეორე დღე საღამოს 6 საათზე დაანონსება საპროტესტო აქციის იყო უკიდურესად უპასუხისმგებლო ანტისახელმწიფოებრივი აქციები. მაგრამ ხელისუფლების უმოქმედობა რამდენიმე საათის განმავლობაში ასევე იყო უპასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ჩემი მშობლიური ქალაქის ერთი მნიშვნელოვანი მოზრდილი ნაწილი დაარბევიეს რამდენიმე საათის განმავლობაში, როგორც ჩანს იმაზე გათვლითაც უნარობა, უმოქმედობა, დაბნეულობა ყველაფერი ერთად იყო და ამასობაში მაშველი გოლი ნაციონალური მოძრაობის სახით, ლევან ვარშალომიძის სახით, ანუ მიხეილ სააკაშვილის სახით, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობა, ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ, ჩვენ აგერ მიტინგს ჩავატარებთ და ასეთ ვითარებაში უკვე ძალიან დიდხანს აცალეს ადამიანებს, მარბიელ რაზმებს ქალაქის დარბევა. კარგი, აი ამაზე ვკითხავ, ბატონ დავით. საიდან ამდენი ნასვამი ადამიანი ერთდროულად? სადაურები იყვნენ ეს ადამიანები, ვინც არ ბევდნენ? ძალიან საინტერესო რამ არის, ორი დაჯარიმებული აღმოჩნდა იქვე ციხისძირელები, ბიძინა ივანიშვილის კომპანიაში მომუშავე ახალგაზრდები, რომლებიც ხეების გადარგვის საკითხებზე მუშაობენ, ანუ ამაში იღებენ ფულს. ახლა ივანიშვილს ხეები რომ აქვს ციხისძირიდან, მათ ეს თქვეს, ეს საჯარო ინფორმაცია, და თქვეს, რომ ნასვამები ვიხავით, გვითხრეს, რომ აჭარლებს თათრებს გვეძახიან და ამიტომ მივიღეთ მონაწილეობა აი ამ დარბევაში. კარგი, აი ხელისუფლებაზე მინდა კითხოთ, სანამ დაგემშვიდობებით ბატონო. კარგად გამოსაძიებელია, ბიძინა ივანიშვილის კომპანიაში მომუშავე ადამიანებს, ასევე უამრავ სხვა ადამიანს, ვინ ატყუებდა შეგნებულა და ვინ ეუბნებოდა, რომ თათრებს გვეძახის პოლიციის ახალი უფროსი. ლოკალური ამოცანა იყო თბილისიდან გაგზავნილი პირველი პოლიციელის მოშორება, ეს პირველი კი არ იყო. ასან აბაშიძე 1991 წელს გაზაფხულზე სწორედ აი ამ მოტივით მაშინ აჭარისწყლიდან ჩასული ადამიანები გამოიყენა, მათი მთავარი სამიზნე იყო მაშინ აჭარის შინაგან საქმეთა მინისტრი გვარად კობახიძე იყო, რომელიც წარმოშობით იმერეთიდან იყო, ჭიათურიდან, და პირველ მთავარი მოთხოვნა იყო, რომ ჩვენ გვინდა შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩვენი მკვიდრი ადგილობრივი კადრი, და ასან აბაშიძე აი ამ ტალღაზე იყო, მისი ხელისუფლების სეპარატიზაცია იყო. მაგრამ ჩვენ დავამთავრეთ ბათუმელებმა აჭარაში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქეებმა 2004 წელს და ასან აბაშიძე გავისტუმრეთ მის პოლიტიკურ პატრონებთან მოსკოვში. ასეთი რამის დაშვება არის იყო შეუძლებელი, უნდა ყოფილიყო შეუძლებელი, ამიტომ ხელისუფლება ძალიან მკაცრად უნდა დასაჯოს, ტრის ხათი კი არ უნდა ეძებოს ნაციონალური მოძრაობისგან. ბატონ დავით, თუ გესმით, ჩემი ხმა ბოლოს შეკითხვას დავსვამ. ის ადამიანები მის წიაღში, მათ შორის ასლან აბაშიძის დროინდელი სუსის თანამშრომელი. როგორც ჩანს არის მის ბატონ დავით. ბატონ დავით, გესმით, ჩემი ხმა ბოლოს შეკითხვას დავსვამ. აი ხელისუფლებაზე როდესაც საუბრობთ, თქვენ გარდა ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებიც ერთხმად ამბობენ, რომ სამართალდამცავმა ორგანოებმა დააგვიანეს, ხელისუფლებამ დააგვიანა მოქმედება და ეს არ იყო დროული და ადეკვატური. თქვენ აი როგორ ფიქრობთ, რა იყო ამის რეალური მიზეზი? თქვენ ახსენეთ იქ უნიათობა, არ ვიცი, დაბნეულობა და ასე შემდეგ. მხოლოდ დაბნეულობასთან გვაქვს საქმე, თუ რეალურად ელოდნენ ისინი, როგორც ოპოზიციის, თქვენ სხვა ოპოზიციის წარმოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ, ელოდნენ ერთი კაცისგან კონკრეტულ მითითებებს?
Ხო, ძალიან ცუდია რომ გაცხდა, იმიტომ რომ მე ვლაპარაკობდი და არ ვიცი რა დროს გაცხდა. მოკლედ ვიტყვი რომ არა, თქვენი ხმა ისმოდა უბრალოდ, თქვენ არ გესმოდა ჩემი ხმა. თქვენი ხმა ისმოდა ბოლომდე. ხო, ამ ვითარებაში ხელისუფლების მთავარი ამოცანა ერთი მხრივ კარგად გამოიძიოს მის წიაღში ლოკალური ამოცანის მქონე პატრულის ახალი უფროსის წინააღმდეგ დაგეშვა ხალხის, ვინ ჩაიდინა, ყიფიანი ვიცით, გოგობერძე ვიცით, დაკითხეთ. ერთი სუსის თანამშრომელია, მეორე სუსის თანამშრომელთა ინტერესების გამომხატველია, რომელიც არასოდეს არ დაჟილა. აი ამ ხელისუფლების პირობებში უამრავი კანონდარღვევა აქვს ჩადებული. ერთი ეს. მეორე, არ შეიძლება ასეთი უცოდინრობის გამოვლინება, როდესაც ვიცე-პრემიერმა, ქართული ოცნების გენერალმა მდივანმა კახი კალაძემ თქვა ისე სასხვათაშორისოდ, იმიტომ არც კი იცის ამ ტერმინის მნიშვნელობა, ეთნიკურ ნიადაგზე პოლიტიკური დაპირისპირებაო. ეთნიკურ ნიადაგზე ნიშნავს ქართველებსა და სხვებს შორის. მე მესმის, ვარაუდობ, რომ კახი კალაძეს გონია, რომ კუთხურ ნიადაგზე დაპირისპირებას გულისხმობდა, როდესაც ეთნიკურ ნიადაგზე ამბობდა. ეს გავიგე, ამდენი არ იცის, მაგრამ არც კუთხურ ნიადაგზე არ ყოფილა დაპირისპირება. დაპირისპირება იყო შიდა სახელისუფლებო, თავიდან ლოკალური. მე გავიხსენე ის, რომ ასლან აბაშიძემ ასე დაიწყო 91 წელს, რომ თბილისიდან გამოგზავნილი აჭარის შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა გავაძეოთ და ადგილობრივი კადრი უნდა დავნიშნოთ. ეს 91 წლის აპრილში, მაშინაც აი ესეთი იყო მათი მოწოდება. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ ვითარებას, დღეს რა თქმა უნდა გამოვიტანოთ აქედან დასკვნები. ერთი, არ შეიძლება საერთოდ манипуლირება ამ თემის. მეორე, არ შეიძლება მტრის ხატის შექმნა ნაციონალური მოძრაობა მიხეილ სააკაშვილის მისი რუსთავის ორით. ეს არის ნარატივი. ნაციონალური მოძრაობა დღეს ლაპარაკობს ქართული ოცნება, დარწმუნებულია აბსოლუტურად, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის მორიგი შეკვეთა მტრის ხატზე აგებული და სააკაშვილის თანხმობა ამ შეკვეთის მისაღებად. ხო, გახსოვთ საარჩევნო კამპანიის დროს მიხეილ სააკაშვილი დადგა ზღვის პირას ოდესაში, სანდრამ თქვა, რომ ის გადმოცურავს და მოვა გწანიში და ბიძინა ივან ერთი წუთით რა ეს და ბიძინა ივანიშვილი მიხეილ სააკაშვილისგან და მისი რუსთავი ორისგან ქმნიდა მტრის ხაც, რომ არიქა გადმოცურავს, ხალხ შეშინებოდა, მართლა არ დაბრუნდეს სააკაშვილი, ამიტომ ხმა მისცეს ქართულ ოცნებას, რომ სხვა პარტიებისკენ არც ასულიყო, თქვა, ჩვენსკენ, თავისუფალი დემოკრატებისკენ. დღეს ვითარება სხვა არის. ბიძინა ივანიშვილი ისე როგორც სააკაშვილი დარჩა წარსულში, ორივეს კვლავ ერთმანეთისაგან უნდა მტრის ხატი შექმნა. ამ დროს ორივე შემადგენელი სააკაშვილისა, როგორც პარტია პოლიტიკური შემადგენელი, ისე მედია შემადგენელი, მნიშვნელოვნად შეცვლილია. არც ქართული ოცნება აღარ არის ის ზალა, რაც იყო არჩევნებამდე, იმიტომ რომ ერთი სუსტი ფრაქციის იმედად არის და ამარა დარჩენილი პარლამენტში, იმიტომ რომ დიდი ნაწილი გაემიჩნა სააკაშვილს, და არც რუსთავი ორი აღარ არის სააკაშვილის უშუალო ბრძანებების შემსრულებელი, იმიტომ ის მედია პლურალიზმის ჩარჩოებში მოექცა, იმიტომ რომ სტრასბურგში თავის დასაცავად მას დაჭირდა ფართო კონსენსუსი საზოგადოებაში, არამარტო ნაციონალურ მოძრაობაში. აი ეს არის ვითარება. მორიგი მტრის ხატის შექმნა არ უნდა გავატანიოთ არც ქართულ ოცნებას და არც მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ახლა შეიძლება დნეპრის პირას დადგეს, მაგრამ სასაცილოა ეს. თავარი არის ის, რომ მედია საშუალებები თვითმართველობის არჩევნებისთვის იყოს პოლიტიკური ძალების მნიშვნელოვანი მხარდამჭერი არხი და ჩვენ შეგვიძლია დავამარცხოთ ივანიშვილის ხელისუფლება ისევე როგორც 2006 წლის თვითმართველობის შემდეგ 2007 წლის ნოემბრის აქციების მერე მიხეილ სააკაშვილმა წააგო საპრეზიდენტო არჩევნები. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გავიხსენოთ ეს ანალოგიას. მადლობა ბატონ დავით ნახვამდის გემშვიდობებით რესპუბლიკური პარტიიდან დავით ბერძენიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და მე სტუდიაში ვინაცვლებდა სტუმრებს წარმოგიდგენთ
კოტე იოსელიანი, ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი, იაგო ხვიჩია, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი და ერთიანი საქართველოსთვის დავით პაცეცია. მოგესალმებით, მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმრები ხართ. ბატონ კოტე, თქვენგან მინდა დავიწყო, იმიტომ რომ ბატონი დავითის გარდა ამ შემთხვევაში ქართული ოცნების წარმომადგენლებიც ხელს იშვერენ ნაციონალურ მოძრაობისკენ და აი გასაბრძანებაო, ასეთი ფრაზა ახსენა ბატონმა დავითმა, ეს ჩავინიშნე მიხელ სააკაშვილმა, რომ აი რაღაც არეულობა და ეს სიტუაცია გამოვიყენოთ. რა პასუხი გაქვთ ამაზე და რა არგუმენტები გაქვთ, რომ ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას არანაირი ინტერესი არ შეიძლება ჰქონოდა? საერთოდ რთული საყურებელი არის, როდესაც აქტიური მოქმედი პოლიტიკოსი დეგრადირდება ისე, როგორც დეგრადირდა ბატონ დავითი. ხა ისეთი სასაცილო რაღაცეები ისაუბრა, არა, ისეთი სასაცილო რაღაცეები ისაუბრა და ისეთი გეგმები დასახა, რომ თითქოს რესპუბლიკური პარტია არის ერთადერთი პოტენციალის მქონე ამ სახელმწიფოში, რომელსაც შეუძლია ივანიშვილის დამარცხებაზე საუბარი. გაიხსენოს საკუთარი პარტიის ახლოწარსული, ვინ რას აკეთებდა, როგორ იყვნენ ოპოზიციაში და თან ხელისუფლებაში და ვინ ვის თამაშ თამაშობდა და მერე ვისაუბროთ თუნებავთ რეალურ რაღაცეებზე. იგივე დავით ბერძენიშვილი უკვე მაშინ იმ პერიოდში, როდესაც ქართული ოცნების ინტეგრირებული ნაწილი იყვნენ, საუბრობდნენ ისეთ რაღაცეებზე, როგორიც იყო მაგალითად 13 ივნისის სტიქიის დამანგრეველი შედეგები, დაბრალდა ნაციონალურ მოძრაობას, რომ თითქოს ჩვენ ადრე რაღაცა ინფრასტრუქტურული პროექტის შეცდომა დაუშვით. ასევე ჭიკაიძესთან უნისონში ეს ბატონი და მისი თანაგუნდელები და ქართული ოცნების ის მთელი ბნელი მხარე საუბრობდნენ იმაზე, რომ თითქოს რაღაცა საბურავების რევოლუცია ჩატარდებოდა. არა, არა, ერთი წუთი. აღარ არის იმედია ისმის. არა, ნუ შეხვდებით ალბათ სადმე და მიპასუხებს უბრალოდ. ამიტომ თემაზე. არა, ხალხ, ადამიანებმა ჩვენ სახელმწიფოში უნდა ისწავლონ საკუთარ სიტყვებზე პასუხის გება და ესე ყურით მოთრეული თემები და საკუთარი რაღაცა ფანტაზიის წარმოჩინება აბსოლუტურ ჭეშმარიტებად, ეს უნდა ჩავაბაროთ წარსულს. თუმცა მე როგორც მივხვდი, ბატონ დავითი აქცენტს არაკეთებდა პირდაპირ, როგორც ამას დავშოთ ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, მაინც და მაინც ნაციონალის. არა, ნუ ჩემთვის ესენი, ჩემთვის ეს აღნიშნა, რომ ნაციონალურ მოძრაობასაც შეიძლებოდა რომ გამოეყენა, იყო ეს რეალურად გამოეყენა. აქ სხვადასხვა რაღაცაზე გვაქვს ჩვენ საუბარი და ამაზე ვილაპარაკოთ, ხო? ასევე, ეხა თუ ახლო წარსულს მივდგებით, დეკანოზ მამალაძეს თუ რატომღაც კიევის ბილეთები აღმოუჩინეს, ხო, როდესაც მისი ჩხრეკა ჩაატარეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს დღეს საქართველოსში მოქმედი ხელისუფლება მას არანაირი ნიშან-თვისება არ გააჩნია იმისა, რაც უნდა ქონდეს ხელისუფლებას. ეს არის ჩვეულებრივი მარიონეტების დაჯგუფება, რომელიც ექვემდებარება ერთ კონკრეტულ ადამიანს. უშვებენ უამრავ შეცდომას, იმიტომ რომ თვითონ ვერ ღებულობენ გადაწყვეტილებას და ამის ნათელი მაგალითი არის რა, დაიძაბა ბათუმში სიტუაცია, გახდა პრემიერ-მინისტრის ადგილზე ჩასვლა საჭირო, გახდა ვიცე-პრემიერის ადგილზე ჩასვლა საჭირო, გახდა შსსო მინისტრის ადგილზე ჩასვლა საჭირო. როდის ჩავიდა პრემიერ-მინისტრი? 6 საათზე, დილას. როდის გააკეთა პირველი განცხადება? 6-ის ნახევარზე. როდის იღვიძებს ბიძინა ივანიშვილი, რომელიც არის ერთადერთი ნებართვის გამცემი, ვინ ააფრინოს ვერტმფრენი და ვინ არა? ანუ აქ ყველაფერი გვაქვს სახეზე. ეხა ის რაღაცა სისულელეები, რომ ნაციონალური მოძრაობა რაღაცა კუთხით ამ პროცესებს უკავშირდება, არის ნუ თითიდან გამოწვეული თემა. ხომ ვფიქრობ, რომ აი სოლიდარობაზე როდესაც გააკეთა აქცენტი, ამან შეუწყო ხელი. არა, არა, რა შეეხება სოლიდარობა, მე წინა გადაცემაშიც ვისაუბრე, სახელმწიფოს კანონით გააჩნია იმის ვალდებულება, რომ მოქალაქეების წინაშე იყოს ანგარიშ ვალდებული. ანუ ნებისმიერი ნაბიჯი, რომელსაც სახელმწიფოს წარმომადგენლები გადადგამენ, ეს ყველაფერი არ უნდა იყოს საიდუმლოდ მოსახლეობისათვის. და ჩვენ ამის მაგალითი გვაქვს უამრავი, როდესაც კალაძე საქართველოს სახელით დადიოდა და გასპრომს ხვდებოდა და ვიღაცეებს და გვატყუებდა, რომ თურმე სოკარს იმდენი გაზი არა აქვს რომ მოგყიდოს და ამიტომ დივერსიფიკაციაზე მუშაობდა. ასე ანუ ყველაფერს გვატყუებდნენ. იქ სადაც ბატონო, ილაური ხვდებოდა და არ გვეუბნებოდა. მერე კარგი იყო ეს. და რო გაყიდა ენგურგესი, გირო ილაურმა, რა გაყიდა? ნუ ჭოროობ, ძალიან გთხოვთ რა, ეს არის დოკუმენტი წარმოგიდგინე. მომისმინე, ეს ეხა ვინ რას აკეთებდა ძველი ხელისუფლების დროს? თუ გნებავთ ამას ცალკე გადაცემა მიუძღვნათ. მე ყველაფერზე მზად ვარ, მე ყველაფერზე მზად ვარ ნეიტრალურმა ფირმა, რომელიც არ იყო იმის თანამონაწილე, რაც ხდებოდა უბედურება, მაგრამ ეს თქვენი მხრიდან გაყიდეთ ენგურგესი, ჩააბარეთ ტერიტორიები, გაანადგურეთ ქვეყანა. რა ქვეყანა გაანადგურეთ? რა ქვეყანა გაანადგურეთ? ეს არის ადამიანი, რომელიც იუსტიციის სახლის გახსნას აპროტესტებდა, ASP-ს. კი, იმიტომ რომ ხალხს პატიურებდი და ძეიმს მართავდი, და იმიტომ. კარგი, ბატონ დავით, სხვათა ძენ, მოგცემ თავცებას. საუბარი არის არასერიოზული. რა შეიძლება, რა შეიძლება, რა შეეხება სოლიდარობის აქციას,
როდესაც ჩვენ დავინახეთ, რომ 5 საათის განმავლობაში მიმდინარეობს ბათუმში აქცია, არის უამრავი ადამიანი გამოსული. მათ კონკრეტული პრობლემები აწუხებთ და კონკრეტულ საკითხებზე არიან ითხოვდნენ ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრას და საუბარს და ვინაიდან ხელისუფლებას აზრადაც არ მოუვიდა, რომ ვიღაცა მისულიყო და ლაპარაკებოდა, რაღაცა მოლაპარაკებაზე წასულიყვნენ, რაღაცა პირობებზე შეთანხმებულიყვნენ, აბსოლუტურად მიუშვეს ეს პროცესი და როდესაც ხალხს დაჭირდა რაღაც კონკრეტულ საკითხებზე გასაუბრება და არავინ არ გამოვიდა, ანუ ანგარიშვალდებულად არ ჩათვალა არავინ თავი, ჩვენ როგორც პასუხისგებლობის მქონე ოპოზიციამ და ყველაზე დიდმა ოპოზიციამ ამ სახელმწიფოში ჩავატარეთ სოლიდარობის აქცია და ვითხოვდით, რომ ამ ხალხისთვის გაეცათ პასუხი. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია, იაგოს მინდა ჩვენ ოპოზიციაში ბოკერიაზე მოვიდეთ. ჩვენ ხალხი გაცი პარლამენტში. რო არა, მაგ ციფრებით ნუზომავთ ჩემო ბატონო. არა, იზომება იმით, რომ გავიდა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში 9.5 მილიონი ხმით. აქედან ვიღაცა გამოიწვია, ვიღაცა რა ვინიყო? ვინ არის ნაციონალური მოძრაობა? ნაციონალური მოძრაობა არის 35000 წევრისაგან შემდგარი პარტია და 100 კაცმა დატოვა პარტია, ეს არაფერს. ლიდერებმა, დამფუძნებლებმა, შემქმნელებმა და საკაშვილი და ზონდერი მელია და ვიღაცა. 100 კაცი შეიძლება თქვენთვის უკვე მეორე თქვენი პარტია შეიძლება 100 კაცისგან საერთოდ არ შედგება, მაგრამ ამ ციფრებზე როცა საუბრობ ძალიან ხო თავი შეიკავეთ ნაციონალურ მოძრაობას. ფაქტია, პარლამენტში არის 6 ნაციონალი მოძრაობა. ისინი ნაციონალები არიან, მაგრამ იაგო თქვენ რას ფიქრობთ? დავით ბერძენიშვილის პოზიციას იზიარებთ, რომ ამ შემთხვევაში სუსის კვალი იკვეთება აშკარა, მაგრამ აი ნაციონალურ მოძრაობაც შეეცადა, რომ გამოეყენებინა ეს ყველაფერი მისი ინტერესებისთვის. რა მოხდა რეალურად? აი 5 საათი ვახსენე ხა ბატონ კოტე საუბრობდა, 5 საათის განმავლობაში არავინ დაელაპარაკა ამ ადამიანებს ხელისუფლებიდან. რა მოხდა თქვენი აზრით? მოგესალმებით, მესალმებით ჩვენს მაყურებელს. აი ბატონ დავითი, ბათუმელია თვითონ და შესაძლებელია ჩემზე მეტი ინფორმაცია კონდეს რაღაცასთან დაკავშირებით, ამიტომ მე პირადად ვერ მივცემ საკუთარ თავს უფლებას თქვა ისეთი რაღაცები, რასთან დაკავშირებითაც რამე კონკრეტული ინფორმაცია არ მაქვს. ერთადერთი რაც ვიცი და რაზეც შემძლია საუბარი არის, რომ თუ ზოგადად პოლიციის უფროსი არ მოწონს არავის ამ ქალაქში და მისი გადადგომის მოთხოვნით ადამიანებს შეუძლიათ ასეთი ტიპის აქციები გამართონ, გასაგებია, რომ ეს აქციის მონაწილეები უნდა დაისაჯონ, ამაზე არ არის საუბარი. საუბარი არის იმაზე, რომ ეს ადამიანიც როგორ უნდა ამ ადამიანს როგორ უნდა გააგრძელოს იქ მუშაობა. თუ ამ ადამიანს პირობითად არ შეუძლია დაარწმუნოს ადამიანები, იქ ცხოვრები ადამიანები, ვისი დაცვაც მას უწევს, იმაში რომ არასოდეს ესეთი სისურელი არ უთქვამს, რომელსაც მას აბრალებენ. ესეც ხო მისი პრობლემა, ესო სხვისი პრობლემა არ არის მარტო. რეალური ფაქტები არ აქვს, ანუ სუფრაზე მოუსმინო. არა, გასაგებია, სუფრაზე მოუსმინო ვიღაცა საუბრობს, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ჩაკეტილი უწება და ის ყოველთვის აგვიანებს სწორი კომენტარების გაკეთებას. შინაგან საქმეთა სამინისტრო რო უსმენდეს საზოგადოებას, როდესაც რამდენიმე დღით ადრე ადამიანმა დაანონსა, რომ ასეთ რაღაცას ლაპარაკობს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ხო ყველამ ვიცით, რომ ეს ზოგადად ძალიან სახიფათო ტენდენცია. ხო შეიძლება და ამ ადამიანს პრევენციულად გაეკეთებია განცხადება და ეთქვა, რომ რატომ აბრალებთ ამ სისულელეს? ეთქვა თავისი ნათელი და ესეთი გამჭვირვალე პოზიცია, რას ფიქრობდა ამ საკითხთან დაკავშირებით. საზოგადოებაში არსებული ეჭვები გაეკრო და დღეს რაღაცა არ ყოფილიყო ლაპარაკი მხოლოდ იმაზე, აბა მოდი დამიმტკიცე, რომ ეს თქვის სუფრაზე. არამედ უბრალოდ ყოფილიყო პრევენციულად დამაჯერებლად ლაპარაკი, რომ ეს სისულელები არასოდეს არ მიტყოდა. ეთქვა თავისი პოზიცია. ანუ ეს პროტესტი რეალურად ეს აქცია, აი როდესაც პოლიტიკურ სპეკულაციებზე საუბრობენ, აი რა იყო ეს? ჩვეულებრივი, ანუ საპროტესტო აქცია იყო ეს, სოციალური აქცია? ხო, ახლა რა შეიძლება, რა იყო ეს აქცია? ნუ ჩვენ აქციასთან დაკავშირებით შემიძლია მხოლოდ ამ ხოლმე თქვა ის, რაც მოვისმინე ტელევიზორით. მე არა ვარ სუსის წარმომადგენელი, ან რაღაცა უშრობის ჩემი წყაროები არ მაქვს, ამიტომ ვერ ვლაპარაკობ ესეთ რაღაცებს. მე შემიძლია ვთქვა ერთი რაღაცა, რომ ეს ადამიანები თავდაპირველად ითხოვდნენ ამ უფროსის გადადგომას. მე არ ვარ მომხრე, რამდენჯერაც ვიღაცა მოითხოვს უფროსის გადადგომას, ის გაათავისუფლოს. თუმცა, როდესაც გამოდის ნახევარი ბათუმი, ის გიჟები არა, რომელიც ამტრობდნენ, მანამდე ნორმალური ხალხიც იდგა და საკმაოდ ბევრი რაოდენობით ხალხი იყო. ითხოვს პოლიციის უფროსის გადადგომას. ან უნდა თქვა, რომ ეს ხალხი ყველა გიჟია, ვინცა გამოდის და უბრალოდ ყველა ისეთია, რომელსაც უბრალოდ არაჭარელი კაცი არ მოწონს ბათუმში. მე ამის არ მჯერა. მე მყავს ბათუმელი მეგობრები ბევრი და მე ფაქტობრივად წელი არ ყოფილა ჩემი რაღაცა სტუდენტობიდან მოყოლებული, რომ წელიწადში ერთი თვე მაინც არ ყოფილიყავი აჭარაში. აქედან გამომდინარე, არასოდეს მე ეს დამოკიდებულება აჭარელი ხალხისგან, რომ იცი რა, შენ არ ხარ
აკაური და ამიტომ ჩვენ ნაკლებად გვიყვარო ხარ ვიდრე აკაური ხალხი. მე ეს დამოკიდებულება არასოდეს არ მიგვზნია. 100% თუ არ დარწმუნებული როდესმე მუშაობა რომ მომწიოს ბათუმში რამე თანამდებობაზე არასოდეს ეს პრობლემა არ დამიდგება, იმიტომ რომ შევძლებდი ახსნას რომ არაფერ შუაში არ არის ჩემი წარმოშობა, ჩემ საქმესთან დაკავშირებით და ამიტომ არ მჯერა ის ლაპარაკი, როდესაც აჭარელ ხალხს აბრალებენ რომ მათ ის არ ესმით, იცი რა რომ ვიღაცა თბილისიდან ჩამოსული კაცი არა ქართველს არ ნიშნავს, არა აჭარელს და აჭარის ტერს არ ნიშნავს, ეს რომ აჭარელ მოსახლეობას არ ესმის, მე ამის არ მჯერა. ამიტომ ხანობს კიდევ და სანამ გადაო ბატონ დავითთან, ანუ გასაგებია რომ თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია და უშეთი მუშრობის სამსახურთან კავშირში არ ხართ და შეიძლება სხვას აქვს ინფორმაცია ან ბათუმელს ადგილობრივად იქ სუსის დავალებებს ასრულებს ვინმე თუ არა. გაგიჩნდა თუ არა შეკითხვა მერაბ ღოღობერძე რატომ არ იკითხება აქამდე, რომელიც ამბობს რომ ვარ აქციის ორგანიზატორი, რუსთავ ერთიანი ინტერვიუს ყოველ შემთხვევაში ამას ამბობდა, რატომ არ არის ის დღემდე დაკითხული? თუმცა მანამდე 40-მდე პირი დააკავეს. იცი, მე მაგალითად მე ვარ და ასე შემდეგ. მე აუცილებლად დავკითხავდი ამ ადამიანს, ზოგადად თუნდაც იმისთვის, რომ ეს კითხვები თქვენ არ გაგჩენოდათ. თუმცა ხა რომ გითხრათ, რომ იმის გამო რომ მერაბ ღოღობერძე თუ აგვარიც არის, თუ ის არ იკითხება ამის გამო ქვეყანა იქცევა და არაფერს არავინ არ აკეთებს თქო, ამის თქმის საშუალებას ხვალ რო დაიკითხოს და დაშავდება. ანუ ესეთი რაღაცეებია, ჩემთვის არის ბოლომდე არა არგუმენტირებული. კი, გასაგებია, მე დავკითხავდი. მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს იმის თქოს, მე აქ საბოლოო ჯამში მაინტერესებს ის, რომ დაიჯება თუ არა დამნაშავეები. ის ადამიანები, რომლებიც ასე უმოწყალოდ არ ბევდნენ ჩემს საყვარელ ბათუმს და ადამიანების საკუთრებას, ეს ადამიანები დაიჯება თუ არა. ეს უფრო იმიტომ გასაგებია, რომ აქციის ორგანიზატორებმა რომ ამბობს ადამიანები. არა, ნუ გასაგებია, აქციის ორგანიზატორია კაცი, მაგრამ მე რო ვთქვა, მე ვიყო ახლა მის ადგილას და ვთქვა, რომ მე ვიყავი აქციის ორგანიზატორი. მე ბევა კი არ მინდოდა. მე მინდოდა გამოხატვა რაღაცა ჩემი მოსაზრების. რა ამის იქით საწავა, დავკითხავ და რასაც. ანუ რამდენი პოლიტიკოსი იყოს და 500 კაცი მეგამოიყვანა. ხო, აქ საუბარი არის რაზე, რომ ხელისუფლების თავი პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რომ ის დაელოდა მანამდე, სანამ საზოგადოებრივი აზრი გადაიქცეოდა ერთხმა მოთხოვნად, რომ მოდი დაშალეთ ეს აქცია ბოლოს დაიცალეთ ხალხს. არა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ არ აიღო პასუხისგებლობა, მათ შორის ის მოდა პოლიტიკოსების ჩემი აზრით უპასუხისგებლო განცხადებები. ყველა ბევრი პარტიიდან ახლა მარტონაც მოძრაობა არ ყოფილა ჩემი აზრით, აქ სხვა პარტიაც იყო, რომელიც ამბობდა, რომ აი ვიღაცას არ ბევენ რეზინის ტყვებს უშენენ რაღაცა შვებიან. აი ეს დარტყმა თავის თავზე რო არ აიღო ხელისუფლებას, დაელოდა სანამ ამ ხალხმა თვითონ არ დაარბია კერძო მესაკუთრეთა ხონება. თვითონ იქნება მაინც პასუხისმგებელი. არა, უბრალოდ საბოლოო ჯამში თელმა ერმა მოითხოვა რომ დაშალეთ ეს აქცია და როგორც კი ერმა ეს მოითხოვა და ეს გახდა პოპულარული, ხელისუფლებამ მხოლოდ ამის შემდეგ გააკეთა ეს ნაბიჯი. მე ამაში ვამტყუნებ ხელისუფლებას და ვამტყუნებ იმაში რომ მაქვს ეჭვი რომ იმ ადამიანებს რომელიც ამ ბევაში ვანდალიზმში მონაწილეობდა გაუშვებენ იგივე ჯარიმებით, რა ჯარიმითაც რაღაცა პროტესტი დაიწყო. რა ჯარიმითაც მაგალითად ნარკოპოლიტიკის მოწინააღმდეგებს ტროტუარზე გადასვლის დროს აჯარიმებენ. და ეს არის აშკარად შეუსაბამო და ამის გამო ჩემი აზრით ადამიანები განსხვავებულად და კანონის თელი სიმკაცრით უნდა დაისაჯონ. მე არ ვთქვი ახლა ადამიანს ციხეში ჩასვლა 10 წლით ამის გამო ხადია, ისე როგორც არ ემხრებოდი იქ რაღაცა რეზინის ტყუებით და ფეხში დაჭრით ადამიანების დაკავებას. მაგრამ ხადია, რომ სახელმწიფოს აქვს ლეგიტიმური ძალის გამოყენების ვალდებულება, მაშასაც ეს აუცილებელია. მადლობა ბატონ დავით. თქვენ თუ გაგიჩნდათ ეს შეკითხვები, რომელიც ჩნდება ხელისუფლების მიმართ და მთავარი პრეტენზია რაც ისმის, რატომ იყო მისი მოქმედება დაგვიანებული, რატომ ჩავიდა ამდენი საათის დაგვიანებით ადგილზე შინაგან საქმეთა მინისტრი, რატომ გაკეთდა დაგვიანებით განცხადებები, აი იაგო მახსენა, არა იყო ხელისუფლებამ პასუხისმგებლობაო საორდო და ელოდებოდა როდის მივიდოდა რაღაც გარკვეულ კონდიციამდე საქმე. თქვენი პოზიცია როგორია? თქვენც გაგიჩნდათ ეს შეკითხვები ხელისუფლების მიმართ? დავითანხმები ძირითად ნაწილს მოსაზრებს იაგოს, იმიტომ რომ რაც თქვა ძირითადში ფაქტიკოს სწორი იყო და სამართლებრივი ხედვა იყო, მოქალაქეობრივი ხედვა იყო. რაც შეეხება ჩემს მოსაზრებას პოლიციასთან დაკავშირებით, ფიქრობ რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სწორი გამოსავალი იყო ეს გზა, მიუხედავად იმისა, რომ თავიდანვე პირველივე წუთებიდან, როგორც კი მე შევიტყვა მის შესახებ ინფორმაცია, მომხრე ვიყავი ხისტი მოქმედების, მომხრე ვიყავი დროული მოქმედების, იმიტომ რომ თავშივე აღკვეთილიყო მსგავსი საქციელი, რაც მოხდა შემდგომში. რა თქმა უნდა, ამის წინააღმდეგ პოლიციის ეფექტურობა უფრო ადრე უნდა გამოჩენილიყო პრევენციის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, უშიშროების სამსახურს უფრო ადრე უნდა ემუშავა სხვადასხვა განწყობებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ მდგომარეობებთან. რატომ არ იყო, როგორ ფიქრობთ თქვენ? ფაქტი ფაქტად შედგა, რაც შეეხება შედგა და მდგომარეობას, მე მიმაჩნია, რომ დღევანდელი ვითარება, რაც ქვეყანაში ხდება, არის საერთო გაგებით, ჯამური გაგებით, კარგი პროგრესული ნაბიჯი. ერთის ხრივ საზოგადოება არის ძალიან აქტიური,
მედია არის ხშირ შემთხვევაში მოძალადე ონ რუსთავი ორგულის მობ სხვა ტელევიზიები ხეთ რუსთავი ორგულის მობ სხვა ტელევიზიები არიან ძალიან ძლიერები და მაუწყებელნი არა უკაცრავად მიგასო ხეთ ამაზე იმიტომ რომ მედიაზე საუბარია ნუ კი ბატონო გეტყვით რუსთავი ორის შესახებ რუსთავი არის მოძალადე ტელევიზია იმიტომ რომ მისი ამოცანაა პროვოცირება მისი ამოცანაა არეულობის გამოწვევა ამ კონკრეტულ შემთხვევაში უკაცრავად მისი ამოცანა ყოველთვის ეს იყო პირველივე წუთებიდან აქციები რომლებს განხორციელდა მათ შორის ყველაზე მთავარი მტკიცებულება აქ არის ჩანაწერო სააკაშვილი საუბრობს სხვადასხვა ესე თქვათ პოლიტიკურ პირებთან მათ შორის ტელევიზიის ხელმძღვანელებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ სადაც საუბარია სხვადასხვა ტიპის დაძაბულობის შექმნაზე სხვადასხვა პოლიტიკური ფონის შექმნაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე არ ვარ ამ შემთხვევაში გამომძიებელი თუმცა სიამოვნებით გამოვიძიებდი რომ მქონდეს ამის შესაძლებლობა და ამ ფაქტების დადგენა ძალიან ცუდი რაც მოხდა ეს იყო ნახევარი წლის წინ ჩანაწერი რომელიც გამოქვეყნდა სადაც გიგა ბოკერია სააკაშვილი ვარშალომიძე და სხვაები საუბრობენ სხვადასხვა ტიპის არეულობაზე, ლიკვიდაციაზე, მკვლელობაზე, თქვათ არეულობის მოწყობაზე, რუსთავი ორთან და სხვაგან. ეს განცხადებები ამ მომენტთან კავშირშია, ანუ თქვენთვის. რა თქმა უნდა, სასახად, ამ ფაქტებს არ მოყვა რეაგირება, შესაბამისად ჩვენ ვღებულობთ ნაყოფს ამისგან. მეორე ნაწილი აქვე არის ის, რომ სააკაშვილი და მისი გუნდი, ყოფილი გუნდი და ყველანი ერთად აღებული, რომლებიც იყვნენ 2012 ისა ეხლა ოქტომბრის არჩევნებამდე, ყველანი ძირითადად ყოჩები თუ როგორც ვია ქორები ემზადებოდნენ არეულობისთვის ემზადებოდნენ სხვადასხვა ფორმით მომზადებული არაერთი ათეული ახალგაზრდული ჯგუფი მათ შორის სხვადასხვა სახელმწიფოთ შემიძლია სადაც კარგად იციან მათ შორის ყველაზე კარგად იცის ესე თქვა დემარშის თუ აქციების სახელები რა ძალიან მაინტერესებს ერთ-ერთი ზონა კიდე რა ქვია თავისუფლების რაღაცა მთელი ამბები ჩამოთვალეთ კიდე ბევრ შემოგეთ უნდა მოიდეთ ჩანაწერზე დავჯდები ერთ ორი არ გეყოფათ გვემოქრებით ორი არ გეყოფათ არა ერთი აი აჭარაში ის გუნდი რომელსაც ვარშავომიძეს რო დაახვდა აი რო დაახვდა გახსოვს საბაჟოზე პარტიის წევრები არიან ხო ნუ პარტიის წევრები არიან ყველანი პრაქტიკულად სულ ყველა დღეს არასამთავრობოს წარმოადგენენ ხვალ პარტიის აქციაზე დგანან მე არასამთავრობოს წარმოადგენენ მე პარტიის აქციაზე დგანან აი გარი მარაზი თუმცა ამავე დროს ან ბატონი დავწუხე და საკოლ კავშირში ჩვენ აი მე გეთქვით სათხარ ჩვენ ჩვენ ისეთ ბედნიერებაში ხართ ეხა ისეთ ნირვანაში ხართ რასაც მე ვერ წარმოვიდგენდი 2012 წლის 1 ოქტომბერს იმიტომ რომ თქვენ პირველ რიგში უნდა იყოთ პასუხისგებელი იმაზე რაც ხდებოდა ქვეყანაში ყველა ის რომელსაც ეკავა ხანამდე ამყვანი ფერფლი და აკრიოზნების უბედურება იცი რა არის აპარაკობთ ესე ჩვენი დამსახურება ეს არის ჩვენი უბედურება ხდებოდაზე ნუ ვისა ან დღეს რაც ხდება ამაზე მე ამას არ დავლაპარაკობ მე ასწელი შევწირე თქვენთან ბრძოლა თქვენთან გასაკაშვილებზე როდის საკაშვილთან რეჟიმთან დიქტატორულ რეჟიმთან არსადარ მინახი ხარ ეს საერთოდ საქართველოს არ იყავდა სად მინახავს არა არსადარ მინახი ხარ არსადარ ბრძოლის ხაზზე არგია ვარგი ნახე ვარ ესე იგი სადღაც ჯურმულებში იყავით ესე იგი სადღაც ჯურმულებში კონცეზე ბინარის პასუხის კარგით აი ცხრა წელს დავანებოთ ხა ეს ნაკლებია შეხვედრაზე არა ყოველ შემთხვევაში ის თამამად შემილია თქმა რომ რუსულ სპეცსამსახურებზე არასოდეს არ მიმუშავია თქვენი სოციუმისგან სადაც თქვენ მუშაობდით იქ ფათაშორის ახლოს პრეზიდენტი კეკონენი იყო პრეზიდენტი 25 წელი ფათაშორის ეხლა ხან 15 წლის წინ გაიხსნა არქივები და აღმოჩნდა რომ 25 წელი ეს კაცი იყო კგბ-ს აგენტი მასე არ გამომრიცხავ იმასაც რომ სააკაშვილი ძალიან ნათლად ნამტკიცდა ზამოდიმე წლების შემდეგ შეიძლება ძალიან მალეც რომ იყო რუსეთის აგენტი კარგი სანამ დამტკიცდება უკაცრავად მიხეილ სააკაშვილზე კიდე ჩამოგიტყვი კიდე ბატონ დავით სანამ დამტკიცდება მიხეილ სააკაშვილზე ანუ აგენტია თუ არ არის თემას დავუბრუნდეთ ანუ ბათუმის მოვლენ პასუხისგებლობა ახსენეთ თქვენ რომ ადრე რაც ხდებოდა თქვენ ერთი პოტონენი შეიძლება ვიკიპედია მოვიდეს ეს უკაცრავად ჩართვაზე გველოდება კიდევ ერთი სტუმარი დღეს ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი ანუ ადრე რაც ხდებოდა გავიგეთ ვინ იყო მაშინ მართლობაში ის პასუხისმგებელი რაც ქვეყანაში ხდება არეულობა თუ პოზიტივი არის ხელისუფლება პასუხისმგებელი ნებისმიერი მდგომარეობის ესკალაცია რომელიც არ უნდა განხორციელდეს არის ხელისუფლება პასუხისმგებელი იმიტომ რომ ხალხმა მას არ გუნდა ძალაუფლება სხვა შემთხვევაში რო ვთქვა ისაც აღნიშნე მანამდე სანამ ეს დაძაბულობა მოხდებოდა ამის პრევენცია შესაძლებელი იყო რაც იაგო მძანა თავისუფლად შეიძლებოდა წინასწარვე და მანამდე მეტი ჩართულობა მეტი ღიაობა მეტი სახალხო მოქმედება რატომ არისო უფრო მეტი ჩართულობა ხუთი სადაც განმავლობაში იდენეს ადამიანები ეს არის ჩემი პრობლემა და ქართულ ოცნებასთან დაპირისპირების მთავარი მიზეზი ეს არის უსამართლობა ხოცა დამნაშავეები არ დაისაჯნენ და ხელისუფლების დისტანცირება ხალხისაგან. რა თქმა უნდა, შედარება არ არის იმასთან, რაც იყო, ეს არის ზღვაში, ანუ 1000-დან შეიძლება მეტიც, მაგრამ მეტი ჩართულობა, მეტი აქტიურობა, მეტი კომუნიკაცია, მეტი ღიაობა, ეს არის
მეტი ნაბიჯი ევროპისკენ, მეტი ნაბიჯი განვითარებისკენ. კარგით, მადლობა, ჩართვაზე მინდა გადავიდე. ვასილ ურუშაძე, ჰაბჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორი უნდა შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონ ვასილ, მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. მე ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმით, რომ რა მოხდა რეალურად ბათუმში და გარდა იმისა, რომ ადგილობრივი პოლიციის უფროსი, ახალი უფროსი აჭარელ ხალხს თათრებს უწოდებსო, ასეთ ვერსიას აჟღერებდა აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი. საუბარი იყო მძღოლის მათი თქმით უსამართლო დაჯარ იმებაზე. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენ სტუმრებს, თქვენ ტელემაყურებელს. თქვენთან იყო ახლა თქვენ გადაცემაში საუბარი უფრო პოლიტიკურ ნაწილზე. მე მაინც ყურადღებას გავამახვილებ იმ დეტალზე, რომელსაც სარწმუნო ისე ხშირად საუბრობენ სამწუხაროდ, რეალურად რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, რამ გამოიწვია ეს სახალხო პროტესტი, რომელიც ჩვენ გარკვეულ ეტაპზე ბათუმში დავინახეთ. ანუ ბოდიში რომ გაწყვეტენ, ეს იყო სახალხო პროტესტი თქვენ, ეს იმიტომ რომ გადადიყო ფაზრი. მე ხაზი გავუსვი გარკვეულიყენებდნენ თუ? მე ხაზი გავუსვი გარკვეულ პროცესში. კი ბატონო. ანუ გარკვეულ პერიოდი ჩვენ ბათუმში დავინახეთ სახალხო პროტესტი. და მე და ეს ვთქვათ, წარსულს დაუბრუნდე, ჩვენ გვახსოვს ზუსტად 1 წლის წინ, როცა საპატრულო პოლიციამ სამართალდამცავთ ადმინისტრაციულ კოდექსში აამოქმედა ერთ-ერთი მუხლი, ეს არის 125 მუხლის მეცხრე ნაწილი, რაც გულისხმობს, თუ ავტომობილი არის დაპარკინგებული იქ, სადაც დგომა გაჩერება არის აკრძალული და ამავდროულად ის ქმნის საწოს ან იწვევს საავარიო სიტუაციას, დაჯერიმდეს 200 ლარით. ასევე მინდა განმარტოთ, თავად ეს ჩანაწერი ამ კანონში არის აბსურდული, იმიტომ რომ კანონმდებლობა არც ნობს ტერმინს საწოს, ანუ რა არის საწობი ტერმინოლოგიის დონეზე ეს ჩვენ არ ვიცით და ასევე რა არის საავარიო სიტუაციის შექმნა, იმიტომ რომ ოფიციალური ტერმინი არის ავტოსატრანსპორტო საგზაო შემთხვევა და საავარიო სიტუაცია საქართველოს კანონმდებლობა არ ცნობს. ანუ ეს ბუნდოვანი ჩანაწერი თავის დროზე კანონმდებლობაში საპატრულო პოლიციამ აქცია სადამსჯელო ღონისძიებად, რომელიც არის თავისი ეს ვქო სასჯელიდან გამომდინარე, ასევე არაპროპორციული. მაშინ როცა არასწორი პარკირება იჯება 10 ლარით და 10 ლარია ჯარიმა, ამ შემთხვევაში 200 ლარიან ჯარიმას იყენებს და საპატრულო პოლიციას დაიწყო ქალაქ თბილისში ზუსტად 1 წლის წინ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია. თქვენ მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს? არა მარტო მიმართეთ, არამედ ზუსტად 1 წლის წინ საპროტესტო აქციებიც ჰქონდა მშვიდობიანი, არაერთხელ მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ეს მუხლი, ამ მუხლის გადახედვა მომხდარიყო და არ მომხდარიყო ამ მუხლით სადამსჯელო ღონისძიებების გატარება, იმიტომ რომ ეს იწვევდა აგრესიას მძღოლებში, ეს იწვევდა უსამართლობის განცდას. მაგრამ სამწუხაროდ გარკვეული პერიოდი შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეს გაითვალისწინა, ანუ მოახლოვებული იყო არჩევნები და არჩევნების შემდეგ ისევ აამუშავეს ეს მეთოდი. ანუ რეალურად, რა თქმა უნდა, ავტომობილის პარკირება იქ, სადაც არ არის ნებადართული ავტომობილის გაჩერება ან დგომა, არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა. კონკრეტულად აჭარის რეგიონზე რა ინფორმაცია გაქვთ? ანუ მივართ აჭარის რეგიონამდე, რომელიც არის ჯარიმა 10 ლარი, რომელიც ჩემი აზრით საკმაოდ პატარა ჯარიმა, შესაძლებელი იყო ეს ჯარიმა გადახედილიყო ან 30 ლარამდე, 40 ლარამდე, მაგრამ პროპორციული საჯელი ყოფილიყო. როცა ჩვენ სიჩქარის გადაჭარბებაზე გვაქვს 50 ლარი, ღერძულა უწყვეტი ხაზის გადაკვეთაზე გვაქვს 50 ლარი და ამ დროს საწობის შექმნაზე მოქალაქეს ვადანაშაულებთ და 200 ლარიან ჯარიმას უწევთ, ეს ლოგიკურია, რომ იწვევს პროტესტს, იწვევს უსამართლობის განცდას. ზუსტად 1 წელია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სოციალურ ქსელებში, სხვადასხვა ჯგუფებში ეს პროტესტი აი პიკს აღწევს. ანუ მოქალაქეები მუდმივად ჩვენს გვიკავშირდებოდნენ, წერდნენ, რომ ეს უსამართლობაა, როდის უნდა დამთავრდეს, მათ შორის რეგიონებში, მათ შორის ბათუმში, გორში, სხვადასხვა ქალაქებში, ეს მარტო ბათუმში და აჭარაში არ ხდებოდა. არაერთი მოქალაქე ჩვენ გვიკავშირდებოდა, ჩვენ ყველას ურჩევდით წასულიყო სასამართლოში და ასევე აღსანიშნავია, ვინ სასამართლოში გაასაჩივრა ეს საჯარიმო, ესე ვთქვათ, ოქმი, სასამართლომ ყველა ეს მოქალაქე გაამართლა, იმიტომ რომ მოპასუხე მხარეს საერთოდ არ არის არგუმენტი. ასეთი ფაქტების შედეგად მივიდა ყველაფერი, ეს ფაქტები მივიდა ამ დაპირისპირებამდე. დიახ, შემდეგ ახლა ნახეთ როგორ ის, ან რატომღაც მე არ ვიცი და არ მინდა ესე ვთქვათ ამას შევეხო, ყოველთვის მე ვაკვირდებოდი ამ სოციალურ ქსელში, ჯგუფებში, კომენტარებს მოქალაქეებს, როცა ყველა რატომღაც საუბრობდა, რომ ყველაზე სასტიკი დამოკიდებულობა და ყველაზე უსამართლო იყო გორში. რატომ ამას არ ვიცი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა იცოდეს და ყოველთვის გორიდან უფრო გორის მოქალაქეები ყოველთვის უფრო მეტად ჩიოდნენ, რომ აი ავტობანზეც კი როცა მოძრაობდა მოძრაობა თავისუფალი, პატრული გვაჩერებს და გვიწერს საწობის წარმოქმნას და საავარიო სიტუაციის ბრალდებით 200 ლარიან ჯარიმას.
შემდეგ დაემთხვა რა ეხა როტაცია და ეჩაულობრივი პროცესი, ანუ ეს ისე ვთქვათ, პატრულის თანამშრომლები აღმოჩნდნენ აჭარაში. შესაბამისად, ეს მიდგომა ამ შემთხვევაში აჭარაშიც უფრო გამძაფრდა და აჭარაში არის და ბათუმში ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები მოძრაობის თვალსაზრისით. ანუ არ არის პარკირების ადგილები, არის საცობები, ინფრასტრუქტურული პრობლემებია და როცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო ეს სადამსჯელო ღონისძიების გატარება, როცა მე ვაკვირდებოდი ამ სოციალურ ქსელებში, განსაკუთრებული პროტესტი იგრძნობოდა სწორედ ბათუმიდან, იმიტომ რომ შეიძლება თუ არა ეს გამოყენებული ყოფილიყო სხვადასხვა პოლიტიკური ძალის მიერ ეს სიტუაცია, რაზეც აკეთებენ აქცენტს. პირველ რიგში მინდა ლოგიკურად მივიდე იქამდე, რომ ის პროტესტი, რაც ჩვენ პირველ ეტაპზე დავინახეთ, იყო სწორედ ის ერთი წლის განმავლობაში დაგროვილი უარყოფითი ენერგია, რომელიც ჰქონდა და აქვს სრულიად საქართველოს მოსახლეობას, კონკრეტულად მძღოლებს. შემდეგ ჩვენ დავინახეთ, რომ რეალურად ის პროტესტი, რომელიც განხორციელდა გარკვეულ პერიოდში, იყო სახალხო პროტესტი და მართლა რაოდენ დაუჯერებელიც არ უნდა იყოს, რამოდენიმე ადამიანს მეც ვიცნობდი იმ აქციაზე, რომლებიც პირველ ეტაპზე იყვნენ მისულები სამართველოსთან, მათი კომენტარებიც არის, რომელიც ერთ-ერთი ახალგაზრდა ბიჭი ამბობს, რომ მე ძღოლი ვარ და აქ უმრავლესობა ვართ ძღოლები და მე ვიზიარებ, რომ მართლა ესე იყო, მაგრამ შემდეგ უკვე პროცესები განვითარდა რადიკალურად განსხვავებულად. შემდეგ უკვე საერთოდ სხვა გარკვეული რაღაც ჯგუფები დავინახეთ ჩვენ, რომლებიც ამოუცნობი იყო საზოგადოებისთვის, მათ ჰქონდათ რაღაც ნიღაბები და მე არ გამოვრიცხავ, მინდა ხაზი გაუსვა, რომ შემდეგ ეს პროცესები ყოფილიყო მართული გარკვეული ძალების მხრიდან პოლიტიკური. მე ამის კომპეტენცია დღეს არ მაქვს, რომ ეს შევაფასო ვის მიერ იყო მართული, ამ ეს გამოძიება უნდა დაადგინოს, თუმცა ჩემი მოსაზრება რა თქმა უნდა მაქვს და მაქვს ერთ-ერთი ყველაზე ვფიქრობ ნიშნულოვანი შეკითხვა, რომელიც დღემდე მე რასაც ვაკვირდები პროცესებს, არავის ასე ვთქვათ არ დაუსვა. ჩვენ გვახსოვს პროტესტები სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც სტუდენტები, მოქალაქეები წვავენ ავტომობილებს, ასე ვთქვათ, ებძვიან სპეცნაზს. მოკლედ ვიტყვით ამ შეკითხვას, დაუსვა თქვენ სტუმრებსაც, მაგრამ ყველგან, მაგალითად საფრანგეთში ბოლოს განვითარებული პროცესები, როცა სტუდენტებმა ჩამოართვეს საპატრულო პოლიციის ავტომობილით პატრულის თანამშრომლებს და ავტომობილი დაწვეს. იქ კადრებში ჩანს, როგორ აკეთებს ამას სტუდენტები, გადაკეტეს გზა, შემდეგ ამ გადაკეტილ გზაზე მოყვა ეს ავტომობილი და ესე განვითარდა პროცესები, მაგრამ ბათუმში რატომღაც მე ვეძებდი კადრებს და ვერსად ვერ ვნახე, როგორ აღმოჩნდა ეს ავტომობილები აი ამ ადამიანების